მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. Სკანდალით უნდა დავიწყო გადაცემა. Socialur ქსელებში გავრცელდა აუდიო ჩანაწერი, რომელშიც ნიკა მელია მიხეილ სააკაშვილს აგიდებს. Ნიკა მელია აბაბაბ. Კორექტულად მე მიხეილ სააკაშვილს კი არა, ბატონ მიხეილ სააკაშვილს შევაგინებ. Იაგო ხვიჩიამ არაფერი საგანგაშო არ არის აღელვებული კაცი პირად საუბარში 1000 რამე სიტყვისო. Თუ არ ჯერათ აგერ მაგალითად ზურაბ ჯაფარიძის ასე და ისეო კაცო. Nikas ginebis ambavi tviton Saakashvilamdets misula. Advokatma Khachapuridzem tkva: "Misham chemgan gaigo chanatserebis ambavi da akhshpottao. Ragadros chanatserebiao. Tkven Mishas dro khom ar gonia tkva. Mishas utkvams." Ise raotsnauri faktia, katsi shimshilobdes da advokatat Khachapuridze qavdes pirlad mesmis ra, ragatsnauri ambavi. Იყოს მიშასგან განსხვავებით ვანო მერაბიშვილი პირადად მასთან დაკავშირებულ ინციდენტზე ხმის ამოღებას არაპირებს. ქრონიკის ინფორმაციით ვანო მერაბიშვილი მასზე განხორციელებული სავარაუდო ძალადობის ფაქტზე ჩვენების მიცემას არაპირებს. შეხედე შენ, ნამუს შეუწუხებია მერაბიშვილი. მე როგორ მოვთხოვო ძალადობაზე ვინმეს პასუხიო ვანოს უთქვამს. Თან ეს რა ძალადობა იყო? ძალადობა თქვენ ჩემ დროს უნდა გენახათ. Რა უცნაურია, მერაბიშვილს ხელი დაარტყეს და ჩვენება არ მისცა. Არა და მერაბიშვილი ხალხს იმის გამო ურტყამდა რომ ჩვენება მიეცათ და უცნაურია, მაგრამ კარგია. Ამასობაში სამშობლოდან გადახვეწილმა ნაციონალმა აქტივისტებმაც მოგვაწვდინეს ხმა და დაგვემუქრნენ. საქართველოში ტანკები შემოვალთო. Ოღონ ჯერ კარგად დაღამდეს ქალაქის შემოსასვლელში საცობები იცის ხოლმე, ხო და? Რას ვიზამთ, ზოგი ტანკზე ამხედრებულ ლევან ხაბეიშვილზე ოცნებობს თურმე. ტანკები არა, მაგრამ თბილისში თოვლი მოვიდა. კი ბატონო. თოვლი მოსულა და კარ შემოაღებს, არა, ხო, პირიქითა ეს, ჯერ ხო და ახლა პირიქით მოხდა, მაპატიეთ. ასეთი გახარებული ბავშვები და ჟესტიანჩიკები მეჯერ არ მინახავს. ასე რომ ვინც უთოვლო ბაკურიანში წახვედით, დროზე მობრუნდით, თორემ მალე აქაც დადნება. Ну, თოვლიანი ბაკურიანის ნაცვლად შეგიძლია თოვლიან მუხიანს ესტუმროთ. კი ბატონო, თოვლი მოვიდა. ამიტომ ჩემს შოუს მუსიკალურად აფორმებს უკვე სათვალეებთან ერთად ხელთათმანებიანი ბენდი გელაგნოლიძის ხელმძღვანელობით. Ახალი წლების შემდეგ ჩვენს გადაცემაში ყველაზე სწორი სტუმარი მოვიდა. შეეგებეთ, ენდოკრინოლოგი ქალბატონი ქეთევან ასათიანი, აპლოდისმენტები. მოგესალმებით. მოგესალმებით. არაჩვეულებრივად. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში მობრძანებისთვის. ვიცი რომ ძალიან რთული გრაფიკი გაქვთ, მაგრამ გვაპატიებენ თქვენი პაციენტებიც და ეხა ტელევიზორთან შედან და გვიყურებენ დარწმუნებული. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გაბატონ ქეთევან, დასაწყისში აღვნიშნავ, ესე იგი პირველი სტუმარი ხართ, რომელიც აი იუმორისტულ გადაცემაში მოვიდა და არ ვთხოვ კურიოზის მოყოლას. უბრალოდ გვიჩიეთ სწორი დიეტა, რომელია ახალი წლების შემდეგ. Pedapet chaiqert mzat khart. Gismet, aba. Dieta im datvirtvit, rasats akhlo tken gulisqobt, me mgoin tken ar gjirdebat. Arachveulebrivat gamoiqurebit. Fikrob shesavamisat ara. Gesmis babi. Diakh. Ro meuvnebi khome momatebuli kharo. Ase rom jiritadi printsipebi, modi davitqot ra unda gtad. Upiroles qovlisa albat unda aghvadginot stori zilis grafiki. Ეგ რთულია, მაგრამ აღარ. საკმაოდ რთულია, მაგრამ ეს პირველი. პირველი არის ძილი. მეორე. ის ჩვენი მოწოდება, რომელიც ჟღერს არაერთჯერ ნებისმიერი ენდოკრინოლოგისგან, დავიძინოთ დღეს, გავიყვიზოთ ხვალ, კვლავ ძალაშია 23 წელსაც კი. 23 წელსაც კი ბატონო, ეგ ჩავიწერეთ. ეს ჩავიწერეთ. შემდეგი, ახლა ალბათ ყველაზე რთული, როდესაც არის ასეთი საოცარი განწყობა, როდესაც ესეთი გასტრონომიული სიუხვეა და ესეთი განწყობა, ესეთი რომელიც აი ალკოჰოლური ინტოქსიკაციის საფრთხე, იქ ზედმეტად გადა ჭარბებული რაოდენობით ნიგვზიან, მარილიან, სანელებლიან გემრიელი კერძების მირთმევა. ახლა მე რომ აქ
ვურჩიო ჩვენს მაყურებელს ერთგვარი რაღაცა ზომიერებისკენ მოვუწოდო, ალბათ არ იქნება მიზანშეწონილი. მიზანშეწონილი არის, მაგრამ ვინ შეასრულებს? ქართველობას გვართმევენო იტყვიან ქალბატონო ქეთევა. ამ კუთხით ვერ დაგეთანხმებით, მაგრამ მოდით ასე გავაკეთოთ. მაგიდიდან უნდა ავდგეთ ისე, რომ მირთმევა კიდევ შეგვეცლოს. ანუ ის შეგრძნება, რაც არის მსუბუქად დანაყრება, ალბათ უპირველეს ყოვლისა იქნება გამსაზღვრელი. ასევე ვეცადოთ, რომ ალკოჰოლი უკვე დავიყვანოთ მინიმუმამდე. ან არ დავლიოთ საერთოდ. აი საერთოდ არ დალევა, ვფიქრობ არ გამოვა, სიმბოლურად. Სიმბოლურად. გელავს როგორ უხარია? დიახ, მე დარწმუნებული ვარ, რომ გელაზედ მიწევნით ასრულებს ყველა ამ ძირითად შეგონებას და რეკომენდაციას. სურვილი მაქვს ყოველ შემთხვევაში, ასეთი რომ ასე იყოს. სურვილი ხო კარგია, მე და სწორია ამ შემთხვევაში. და რაც თავარია, რაც შეიძლება მეტად მივაქციოთ ყურადღება არა ტკბილი გაზიანი სასმელის მიღებას, არამედ უფრო მეტად წყლის. ჩვეულებრივი ნატურალური წყალი. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ბუნებრივი წყალი. აი ჩვენც ნატურალური წყალი დაგახვედრეთ, იმიტომ რომ 10 მერი არ ჩვენ არ ჭამთ ქალბატონო ქეთი, ასე რომ დღეს ხო უკვე 10 საათია, 11-ს გადასცა და ამიტომ ჩვენს ვცდილობ თქვენი რაღაც რეკომენდაციების გაითვალისწინოთ. როგორ გამახარეთ? უღრმესი მადლობა. ესე იგი, როგორ თქვენ აი საქართველოში ენდოკრინოლოგს უფრო უსმენენ თუ თამადას? იცით, ალბათ თამადის შეგონებების მერე საჭირო ხდება ენდოკრინოლოგის მოსმენა. მე ესე იგი, თამადის ინსტიტუტი რომ მოიშალოს, ენდოკრინოლოგია შევა პრობლემა შეექმნას. არა, ვერ ვიტყოდი. ვერ ვიტყოდი. თამადაზე თუ მიგმული? მიგმულს ვერ გეტყვით, მაგრამ აი თამადა როდესაც შეგონებებით, ასე ვთქვათ, და თავისი რეკომენდაციებით განსხვავებულებით, აი შემდგომ უკვე ხსნას პოულობენ ენდოკრინოლოგთან. კი ბატონო, მართალია. მაშინ ერთ შეკითხვაზე გამიცეთ ქალბატონო ქეთი, პასუხი რიტორიკული შეკითხვა, მე მგონი, ყველა ორშაბათიდან დატო მიწებს დიეტას. აი მეც ძალიან მაინტერესებს. დიეტას როდის იწყებს? ორშაბათიდან, ვარჯიშსაც, დიეტასაც ყველა ვიწყებთ ორშაბათიდან და რატო არის ეგრე? სამწუხაროდ ასეა. სიცილი თუ გიწყობს ხელს წონაში რომ დაიყო. მე მგონი სიცილი ეს ისეთი არაჩვეულებრივი უნივერსალური თერაპია, რომ წონის კლებაშიც თამამად შეიძლება გამოვიყენოთ. აი, ხო და მაშინ შეგიძლიათ ჩემს გაყურებელს რომ რეკომენდაცია მისცეთ, რომ ყოველ სამშაბათს და პარასკევს 10-ზე გადმორთონ ხოლმე ხშირად იმედზე და გვიყურონ, რომ ბევრი იცინოს. მე დასრულებული ვარ, რომ ეს ასეც ხდება, ბუნებრივად, ასე რომ რა თქმა უნდა ეს ასეა. დიდი მადლობა. თქვენი მეუღლე, ბატონი გიორგი ჩიჩუა. დიახ. მოვიკითხოთ. მოვიკითხოთ. ბატონი გიორგი, თუ გიყურებს, არის ოფთალმოლოგი. დიახ. ხო და თქვენ ენდოკრინოლოგი, ანუ თქვენთან ოჯახში სტუმრობა რაღაცნაირად კარგი აი სრულფასოვანი გამოკვლევის ტოლფასია ორის უფრო მეტი. ზირეულად ვიკვლევთ ენდოკრინოლოგი და ოფთალმოლოგი. დიახ. კი ბატონ. ოფთალმოლოგია მეუღლე. ერთი დანახვით სიყვარულის ალბათ გჯერათ თქვენ, ხო? ყველაზე მეტი. დიახ, ჯერა ნამდვილად. ეგრე მოხდა ერთი დანახვით სიყვარულით? ნო, ფაქტობრივად ასეა. დიახ. მართლა. ესე კარგია. ოფთალმოლოგ მეუღლეს აი თვალებში თუ შეცდიცინებთ? მე მგონი ყოველთვის ვცდილობ მაქსიმალურად. კი ბატონო, თან ზუსტად იცის როგორი მზერით შეცინებ, მან აუცილებლად. რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ გამოაპარებ ვერაფერს. სვათაშორის თქვენმა მეუღლემ ჩემს ახლობელს რამდენიმე კვირის წინ ესე გაუკეთა ოპერაცია თვალებზე, უმკურნალა. ხო და ეს ჩემი ახლობელი მერე ქმარს დაშორდა. უკეთ დაინახა, კი და დაინახა რეალურად როგორი იყო და დაშორდა. მოვიკითხავ ქვარსაც და ჩვენ სტატესანს. ეს კარგი საქმეა. დახუმრობით, რა თქმა უნდა. ქალბატონ კეთევან, ლიზა ჩიჩუას დედა ბრძანდებით. და არა მარტო. და არა მარტო და ირაკლი მაკაცარიას სიდედრი. დიახ, წელს ახალი სტატუსი. ახალი სტატუსი გაქვს. სიძე როგორც პიროვნულად, ისე აი ჯანმრთელობის თვალსაზრისით თუ გამოიკვლიეთ წინასწარ, აი სანამ თქვენი სიძე გახდებოდა. იცით, არ დაგჭირდა, იმიტომ რომ ესეთი მაქსიმალურად გამოკვლეული, მოწესრიგებული ფაქტობრივად 6 თვეში ერთჯერ სხვადასხვა ლაბორატორიული თუ ინსტრუმენტული გამოკვლევები შეიარაღებული. ფორმა ასით მოვიდა. ფორმა ასით მოვიდა. ფორმა ასით მოვიდა ერთად. ქალბატონ კეთილი, ჩვენთან ხდება ხოლმე რომ ადამიანი ყავს კულისებში, რომელიც შემოდის ხოლმე ძალიან ისე თავის ინიციატივით უნდა ხოლმე შემოს. ეხლა არ უნდა. ეხლა არ უნდა. იმიტომ რომ დიეტოლოგი ვარო და ცუდ ფორმაში ვარ. კარგი. შემოვა თქვენის ნებართვით. ძალით შემოვიყვანთ მაშინ. შემოვიყვანო ძალით. მოგძანდი გენაცვალე. დიახ. ჰალო, გიბეთები. ხო. არ ვიცი ბიჭო, მეტაბოლიზმი რა ჯანდა. არ მქონია ძამიკო, კარბურატორი ვიცი, მეტაბოლიზმი არ ვიცი. არ იქნება ცუდი მეტაბოლიზმი, როგორ ახალ კოლეგა. არ ვიცი ძამიკო. კაი გენა სხვა დროს დამირეკე. მოგესალმებათ ენდოკრინოლოგი, რომელსაც ცოტა წონა გაეკცა, ჩიმიჯაბასია მესაკე. ქალბატონ ქეთისთან სანამ გადავალ გიორგი ბიძიკო შენზე ვარ ფრიად ნაწყენი და განაწყენი. რატო კაცო? 4 წელია მიცნობ. იცი შენ ჩემი გონებრივი შესაძლებლობები და ეხა მომიყვანე ექიმი მაიდა მაი. მანამდე არიწოდი რომ ტირდებოდა შეგაიგაცო?
Scoata șoris, pirveli endocrinologii, var, romelis, havași uproxirata, ceahedului vitre medicina. Scoata șoris, calbatono cateva, cu e tu bzan de bit, endocrinologii, memezahian are endocrinolog. Are endocrinolog. Are endocrinolog. O pacientă e chimi, chiar așa că am văzut. Scoi, scoi. Irveli e chimi, var, gio. Irveli e chimi, romelit bambas uproxirat bicheneb. Mitoros, spirti, Sfata ce ai caut, domnul Ketevan, dau ca mierde pe degetul, pentru că în beugleț, snobili e chimic caut. Toali, acuia, oftalmologii. Deci, ca ui oftalmologii. Mă gândeam, stana testa, mai ești două nahaus mi-a hodat. Esia, prima ta da. Deci, u prața, au toale, certi cu nizgamul ăsta, că certi și uite de aici. Calbaton Ketistan Tuhar, n-am copia, e consultație. Mihai, mă rog, șteri noar, șteri, imas miuhevi, macațaria asta, macațaria, s-o șeche de smeu, uite așa mă mhedau, da, vezi? Ce zăvăve, biac! Serio, car, gage, virața, scoază, azi mi-o e, macațaria. Macațaria, arist, cueni, sidze. Salian cargi pironeba. Maxos, Maxos, scoatașoris, met ce ma sidze de maro, da mina ca scurbl zero șeutki. Sremlebit am o suiuda. Sremlebit, curțhalit am o suiuda. Neta e saric nebodesu, e si am o tablă. Rai co, ieri ești macațari, chemiget, simpatiuri bicinua. Rai co, și ca ai gata, mi-ar uiți, macațari, ce mi dieta, de aici toată, lașa i-o glonti, ce un lebrin. Păi la feria, arți cum e ba? Arți cum e ba, o feri și cum e ba? Scoata șoris, exi sati, mere mi-ar ucea. Homara, mai îmi sucani hal. Uțe mac sati, si sari, ca ce rebuli. Amitau, magi și amit lia. Opisii s-a adăgat cu ce mă zic. Opisii am etapze, ce-o-ta, mă uiți da, gdanși ma, kager, hidemze, rogol, da, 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 merve microși, lifti iar arista, șeid leba, vermu agromara, cloșini spasul da amohue, pacientem în oamodia. Patara, patara, cabinet, ima, cu el, uar, la țar, bate, uli, e chimic, calbătul, ok, da, nahe, uar, pacientem, să ai oanze, uge, bulo, colo, uar, arista, șoale. Omis, mine, ai, ona și da sa cleba, Jim. Velocipedi, duari, scargi. Ce velocipedi, cargi, am la harșua, unda, beuri, zaga. Mari harșe, mă, mari, ca te sunele. Și se s-ar să lucă, calbătul, vai, mi rocolinat, colege, bi mai în țară. Calbătul, cred că nu e. Ce am zis, hart națreni? Oh, aricis. Ara. Aruici, tu, ca să-mi bărbat. Ca un cuir, dacă ești națreni, uar. Ia, uite, stai, stai, ia, smeha, archit holo, ma cartui, archit holo, pe chimie, pe Twitter, dacă ești tau și eu. Calbat, oni, ce tin, ce so, adamiani, rasa, ceamso, imas, cavso, ce am tuis, haladeți, arunca drevi, are mi calbat, oni, ce ești. Stimartle, unde ai ucis? Ibadono, babu, ce mi-ți pe unevoda? Tidi endocrinologii, papu ukela, dieta zi, ardaș de tuala, dacă e scneba. Tu dacă e scneba, arvița, gata, vii, clasă. A nu știu, am o mamă, lovit genetic, urat endocrinologii, ce am da, tidi babu, ca ta palgim zgoli, ho, da, vene, ca mă gândi, tecnic. Momis. Ne, ne. Pacientem straset cu Jimmy, ha, ki ure. Categoriul ăla, mi sta dar e cei pacient. Ei, pau. Pacientes, ce pacientes, mi-a mi-umat o categorie ulată, exalema de 6 sati, spere ce mi gine bata lanzua, ce bulo pe magazul ăla. Scoșul, Rami, dai-ți, ce ma pacient, ma, ești tormetit elia, curza lopta, sami kilo de iclo, ești bașat. Tormetit elia, sami kilo, da, mi-e ca geaba, uiți, gorsku la auto, sala te sau da, unda ți-a vide, Rami, da, rogi, frate. Mi-e divara, hai, surpriz, gari, ce vrei da, ludi da arak, ruauriu, ești maneci, me. Ce s-a zlebelia? Are arat cum unda. Argici, stop, argici. Tomografia de aici. Ache, ache. Găsit, uitați-vă pe tot. Sau ce citi? Extravagantul colega Gamățari. Eu argi rom, martla tu că e harta endocrinologii, dar are escumațul, toret sunt greșit, e knebo. Ti dima de lomi, dacă da ghehat, dacă nu ești, are ce o lebru, ești umro, ești argi, ce vei ești, sau asta varia, da, ar mogat să te întitra, să mi-am vizit, să le-am vrut să acme, ca că magram, ești pizza de prom, ce ani care, când tu ești golul. Ugh, mesi mai globa, didi mai globa. Mașin, m-a purebel să-i turom, calbatoni, ketevan, asatiani, od greșit ce mi-a dat să-mi stimare, aplaudismente, vi-a dat. Evangeli, 3 șemdec, vegara vin, vegar, gvetuis, ratomara, e sadamienit cu un zgârdito.
იმიტომ რომ ჩემი გადაცემი სტუმარია ვეტერანი ფეხბურთელი ყველასათვის საყვარელი და გადასარევი ადამიანი ბატონი რეზო ძოძუაშვილი აპლოდისმენტები შევეგებო. Margena mkhares da michol ubro ga Moirget rogers ken gagikhardebat e margena planze Arachovlebirat gamogdiodat margena planze ame mgoni amdakhane margenatsas ki arachovodis magram maints ofitsialurat professionalur akidan akidan upro amito mogesalu ubro advilat visaubrem ki batono batones ugmes madloba momzanebistvis zalyan gamikharda tkveni stumroba da moginda mogilotsot kasuli shoba akhali tslebi da gilotsavt isura qvela persaukates tens lamas ayam kolektivs ozesat kartel khals akharebt da dghiarari tken ფენის ახეები რო არ ნახოთ და ბედნიერად დამილოცი ხართ ამ ახალი წელი ყოფილიყოს თქვენთვის დიდი პროფესიონალური მიდგომით როგორც ჩვენ სპორტსმენებს გვაქვს ისე თქვენ ხელოვნებას ხართ. უმისი მადლობა. აა ვეტერანი ფეხბურთელი კი ვთქვი დასაწყისში ბატონ რეზო მაგრამ მე მგონი ისეთ ფორმაში ხართ ნაკრებს რო დაჭიდეს ერთ-ერთ თამაშს ახლაც ითამაშებთ კაი მაგარ მაღალ დონეზე. შეიძლება ორი თამაში ვერ ვითამაშო, მაგრამ ნაკრებს თეორიულად კი მოვამზადებ. აი ხო, თეორიულად შეიძლება და აი ასე ვქნათ, ისე ვქნათ, დავარე ხო და აი და იგი უცოდება და საქმე არა. აუ, როგორ გიგანდებათ ბატონო. პრაქტიკულად ჯერჯერობით ეხა მურთაზის ხურცელავ ადამიან ხანდახან ვარ, ხვდებით ერთმანეთს, აპარაკოთ, საუბრობ და ეზო ახლა ბიჭო ერთი 5 მეტროს ყოველას მოუგებ მაინც სტარტში. შინაგანად ასე გძრუნთ თავს და იზამთ კიდევაც დაწუნებულებ. ალბათ, ხო. ბატონო, თქვენ საფეხბურთო და სამწვრთნელო კარიერაზე დაიწყოთ საუბარი. ესე იგი, როგორი შეგრძნება, როდესაც ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით 300 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობდა, ხო? და აი ამ 300 მილიონი ადამიანიდან 11 კაცს ირჩევდნენ სანაკრებო დონეზე და ამ 11 კაცთან ერთ-ერთი თქვენიყავით. ოი, ხა, მეგობრებო, ეს ამ თემაზე საუბარი ასაკვირველია სასიამოვნოა ჩემთვის. მიტომეთეს მაგრამ აქ ბევრი ნიუანსია ამაში. ჯერერთი ქუთაისლობა. ო. ჯერერთი ქუთაისლობა. აი ეგ. ესე იგი, პირველად როდის ვიყავი თუ ვიყავი სპორტსმენი იცი? მე ქუთაისში ცხოვრობდი, ახალი ხიდი არის. ბებია ჩემი ცხოვრობდა ერთი აქეთან ხარეს და მეორე ხარეს ცხოვრობდა მეორე ბებია. ხო და ხშირად დავდიოდი იქით აქეთ და გამოვარდებოდა ქარი უნდა გენახა, ესე იგი რიონში ვარ გადავეგდე ქარს, ხო? აი ესე ფეხები დაჭიმული მივდიოდი, ვიდიოდი უკვე იქიდან ბავშვობიდან დევიწყე, გაიგე ფეხზე მაგრა დგომა. ეგი რამდენად უხდება, იცი? ვერა. უარანო ხდება. და ამ ქარის საწინააღმდეგო ცირბილი მეორე რამე ამიტომ ქუთაისმა და მე ახლა კიდე ერთი რამე მინდა მეორე რო თქვენი გვარიც ურევია და თქვენი დიდი ბაბუა ამაშიც. ხო, ბძამყავდა ისეთი, რომელიც თქვენი დიდ ბაბუასთან მეგობრობდა. და ხშირად მოდიოდა ჩვენთან ხალხი, პურის საცხობი ჰქონდათ ერთად და მამაჩემიც და ისიც ძდებოდნენ ხოლმე, ხო იცი როგორც ეცია სუფრაზე და ერთხელ მამაჩემმა მითხრა, რეზო, წამოდი ახლა მოყევი ჩქარამე ერთი კაცო ნაგაცნო შენ და ბაბუა შეძა მეუბნება, რომ რატო გქონდა, წამონახე ნარც როგორ თამაშობს. ხო, ახლა ნარც როგორ თამაშობს? ნაღდია, ნაღდს გეუბნებით რა, აი პირველი ჩემი აი დანახვა აი ამ ხელოვნების. ხო და წამოდიო რეზო, მაგი იცოდეო რომ ნახო, ესე იგი ნარდის თამაში გაგავოცოს და მაშინ ახლა ნარდის თამაში, კარტის თამაში, თუ გინდა ჭადრაკის და თუ გინდა დომინოსი, ხო ის პოპულარული იყო ყველანაირად და ბიჭო მომენტია როგორი, იცი რომ აი ბოლოს კაცი ჭირდება შაშიბეში. გაიგე? ბაბუაშე ჭირდება საუბარში და ეს ხო აი იცი რა არის, აი კამათელის ხელში აღება, ხო და ამის დატრიალების ვარიანტს უყურებ. ახლა გაიგე რა უნდა აკრას? რა უნდა აკრას, ხო და რო გააგო რა ბიჭო, პირველი შაში დააჯიდა. გაიგე? მაგრამ მეორე გოუყურებ ერთი ნახევარი წუთი ტრიალებს ასე შარგი და არ დაშ და ბაში ბეში შაში ბეში რაც უნდა. ხო და ბიჭო რო იმას კი დამარტყა თავში, ეს საიდან როგორ შეიძლება ასეთი ხელოვნურად ამის გაკეთება და ნუ ეხა მეორე ყავდა ასეთი კიდე რომ მე კარლო ხურციძე იყო. გაიგე? იგიც უაღრესად ქუჩიდან გამოსული ისეთი რომ ჩვენ რო გვასწავლიდა ეს გააკეთეთ და ერთი ისტორია ქონდა ასეთი მოყოლილი მართლა რომ აი საბილიარდ ბილიარდსა თამაშობდა მაგრად და
კამათისა თამაშობდა, მაგრამ და ომში წეიყვანენ ერთ ბრელთან ერთად მოხდა მანდამაიც ომში ხო სამომლო ომში და ამ ებრელთან ერთად იმაში ამოთხილ მიწაში ქვევით გაიგე აი სადაც აკოპში თამაშობდნენ თურმე გავიგამას კამათი ხო და იმან გოგორა შაშიბეში თუ რაღაც კაი მოსაგები იგი და რაკას ახლა ამან ხო და კარლო აიღო ეს და აგდო იმის გარდა ზევით მაღლა ხო და დადი ზევით დუშაშიაო და შეიძლება დუშაში გაიგე აი ნახდი და ეს კაცი თვითონ შამევიდა ამსაბელია დოშ და ნახდი ასე ასეა მისგე ხო და დაიყვა ესე იგი ესეი რაიყო იცი იმდანაც დევრ кай რამეს სწავლობდით აი წინაპარე თქვენი იმდა ახლა რატო მოუყე ვიცი აი თუ ვინაი კამათელის შაშიბეში სულ ტვინში მქონდა მერე აი ახლა თუ უყურებთ რომ ამ სოფლიო პირველობაზე ანიმაზე არმაზე ახლა მესი და რონალდო აი ჯარიმას და პენალს უკეთე რო ურტყამს ხო აი რო ურტყამენ ხო შეგადა რონალდო ადგება და ჯერ ხუთ ნაბიჯ გადაზომავს უკან მე იქით გადაიწევა მე ბოლო მომენტში სტარტ აკეთებს აი ეს დევინახე ბაბუაშენის ხელში გაიგე მომიკო გაიგე და სულ იმას ვაკეთებ გაიგე აი ამ შედარებას რომ ეს ხელოვნება და სპორტი გაერთიანებული ერთი ვართი და აი ამითი მინდა შენ გადაგიხადო მადლობა ახლა აი ერთ-ერთი დიდი ასოები დღემდე მომყობა ეს ლამაზი იცი ბურთის დარტყმა მადლობა სინამდვილე ასეა ესე გახსოვთ ყველაფერი ბატონიზო 7 ჯერ დაგასახელეს საბჭოთა კავშირის წლის 33 საუკეთესო ფეხბურთელთა შორის აქედან 4 ჯერ აღიარებული იყავით სსსრ კავშირის წლის საუკეთესო მარჯვენა მცველად კი ეგრე იყო თურმე მოწინააღმდეგე ფეხბურთელებს ხო ის როგორ აფრთხილებდნენ და რას ეუბნებოდნენ ესე იგი მარცხნივ წახვალ ბეცეწევიო ხო მარჯვნივ წახვალ ძოძუაშვილი დაგეწევა კი იყო там ტორპედოში თამაშობდით ბატონო და თბილისის დინამოში კი ხო და ტორპედოს დაცვაში თამაში უფრო რთული იყო თუ დინამოს დაცვაში ეხა მაგე როგორი ვარიანტი ეცი ტორპედოში თამაშობდი იქაც ჩისლენკოს ვიჭერდი და დინამოშო გამოვედი და იგი ჩისლენკო იყო და მარა ტორპედოში დან გადმომიყვანეს მარცხნივ ეთ თამაშობდა მე მარცხნ თამაშობდი აქეთ რო დავშდი ახლა ისე ხო გუთაიში და სლავა მეტრეველი დევიჭირე კარგად სლავა და სლავა როგორც კი კარგად დევიჭირე მითხრა რომ უკვე თბილისის დინამოში ზიხარ წამოდი ახლა ჩვენთან ხო გუთაიში სტორპედოში თამაშობდით ხო და აი გუთაისელი ფეხბურთელი ზუკან მეკარე დგას თუ ოჯახი ნუ ახლა მაგალითად ერთ-ერთი ძალიან ძლიერი მეკარე ყავდა ჩვენ გუთაიში ურუშაც ამაზე ურუშაც ხო და კარებში იდგა და ერთხელ გამოვიდა წინ ხო და ბიჭო რა იყო ეს ხდება ხან და არ და მაგრა იყო ძალიან მაგრა თამაშობდა მაგრამ ერთხელ გამოვიდა წინ და დაარტყეს ბურთი და ქარმა არ გადაუა გადაუა და შევარდა კარში ბურთი ხო და ახლა ეგრე შემოტრიალ და მიზდევს იმას ბურთს მიზდევს ბურთს და შევიდა ბურთი და სეტკაში ჩავარდა შეიხვია ასე და ჯორდანია ყავდა ერთი ჩვენ და ბიჭო რამაზიაო კიდე кай მაგი იყო სეტკაო თუ არა ხო ჩახვედოდი ლანჩხუთამდე სერბილი დალაჭდა აი ახლა და ასეთი ვარიანტია ამიტომ ქუთაისელი ფეხბურთელები საჯის ჭკუაზე უფრო დადიან თუ თვითონ რაც გოუხარდება და რაფერ რაც გოუხარდებათ ისე ბატონო რეს ბიჭო რა არის ეს საერთოდ კი არის ჩუმად ამას ლაპარაკობენ ვეტერანებიდან მოყოლეული რომ ფეხბურთში სიმართლეს ნუეძებ. აჰა. ასეთი არის ჩუმად ლაპარაკობენ. ფეხბურთში სიმართლეს ნუეძებ. ესე იგი სიმართლეს ნუეძებ რას ნიშნავს? ესე იგი თუ დაგეხმარამ საჯი. ხო, უკვე ესე იგი ჩათვალე რომ ეს მაინც სადღაც ერთითნოს აგებ უკვე. ახლა დღეს მაგალითად სოფლებრულობაზე საჯი რომ დავშტენდა, ხო? რაღაცა სხვანაირად თელი გუნდი მივარდებოდა. და დაუკეთებენ წეს და ეჩხუებიან და იმაშობენ რა გვიდა საწეს აბნევენ გეიგე თავის კუი ფსიქოლოგი ხო და ამ დროს ახლა მაინც ჯობია და გაგახსენო მინდა ახლა ერთი რეზო არველაძე ყავდა თქვენგან თუ რა ვიცი ტელევიზიაში და გამოაცხადა ყიფიანი მუშაობდა იმაში რუსეთში გუნდსა გუნდა და ბიჭო ჩამოვიდა და მეუბნება რეზო ჩვენ ხო იცი ასე რომ რეზო ბიჭო მეოთხე თამაშიაო მეხუთე თამაშიაო ბოლო სამ წუთში ვაგებ თამაშებსო
Ce rau cnau, mitcha, rai, ragau, ca tot, ce bolul, sam tu ce hoti, tamai stau, ageu. Rau cnau, mitcha, mă uitare, midi, mieci, puli, psaci, da, odhitul, si da, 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 gim taure. Am ajuns la ei, ese e gim, psaci, da, nu te iertă. Odhitul, si da, da, gim taure. Nu te iertă, mă gubul, iar gim, de aha, ca gim, da, mă uitare, ce nu te culă. Da, da, nu sunt, cuenzi, am buben, pehburteleb, so, solis, mocuana, sușli, da. Poate martali, e gamba, e? Bicio, rar, e zahla, e solis, mocuana, se e magicide, bicio, solis, omei, cu anho, ghidator, ori sakme, rogi quars, ho, rogi quars. Ori sakme, romeli jobia, romeli jobia, am ispic și harsul, ho, da, raha, ghidatoara, bicio, pe multe mi quars, mara, solis, o las mircem niau, ho. Echela mohta, are egete am mai vorbit, colica aia, mara bere, gahta da șvili, si dedri, si mamri, avat gahta, han magalitat boșic, iris, col scovera acmize, unda adgeșen, am drăz hoale zec tamașigac, ai e gabruie bulic, așa gaci, era n-ai col șepteba. Am asta, dan nișo lobada. Amitom, da, ca istoria scobatită, rezume, iar relații, tavi, schede, ia, relații, schede, deci, o ertertertiv, ojax, armelațe, mahmert, mahčuka, ai lideri, pe burtici, didi lideri, șotiku, armelațe, șotiku, o, ai kiglate, șotiku, șotiku, o, da, picio. Cărge, vede, e ulița, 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 e amis principii, amis principii mai înci, iarico, iarico, ro, martla, martla, ceven, ușlidi, solis mocuanas, magrab, și naganat, mai înci, mec, mec, es, pela perica, nu ce mulim cunda, ti ce da, amit, razgișobu, da, nici raha, ojah și roșadiha, da, ojah scmni. Căci, ardega vișle, se sacme. Tvara ca iram iar gelis. Da, amitom, mere, șeleba, ojahit, analitat, uprometi, simdidre, ai, dar nu magram, es, ce tot zneli, cu comunistă, bis perioadă, ce mașini, da, amitom, amitom, ase, ase, ho, es, ho, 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 Sana pe curte sau băs, gavagzele pe tip activ mi-a. S-a interesat activ. Tu ca romanicien ma curte băs, șeleba aricodes, subtropicul ligă cu tamtaurebul. Iba dono. Anu, gama disro, mese egi, argi pehburtele bi snobați și ghizliat, da, argi mandarinis. Ki? Ki? Ho? Ki? Ise, ise istoria. Eze egi. Ce-mi de sau pe duro? Ți-a n-am nacrem și vica, eu și cel. Imai, socum și anum taure bibne, special la diplom și armazelte. Rato. Romul Dio, s-a spus că gina plastica ce-a omit, ne, că da, i-a ce-a omit, ne, eu ce-a omit, ne, eu ce-a omit, ne, da, eu și tu zbagi, da, da, cel visam. Hoda, mainți, didi simpatie bi max, im ce mi abhazeti dan, im ce mi sohumi dan, da, im scoli dan, i-a ce-a zgevi are. Am itom, mandarinis, da, portocal s-a scarcat. Dacă am văzut că ești sapeg burtocoi ca nevartu. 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 Ești sapeg Tei da șiulim caus, mai multe ați gule dar nici alburteli. Cei cu care ai să dai mgeta, da, să am de disporțeni. Vedeți, e ghiertit, tu vreau să iei cu ce am de da. Musica lui Gigi și Iguan, da, mere, ghida toare și da și mă cuide. Da, mi-i următrii ani bici, da, scrip ca să și Iguan. Scrip ca să, scrip ca să, tite mi-i dă una, da, mere, mi-i vedi, mi-i vedi, ce da ghida, da, mi-i scrip ca mi-i da, mi-i ut hari, mă stă nertat.
Hoda camisinjes, celebi. Hoda cai, cai, hoda bicio, siaci, romeo, di celu, arceama, avrom, ce celu. Di celu. O, ravali, aha, ormetri ani ca, si igi mi dio, da, scripkit. Hoda. Me, aha, gida, aha, kutaj, balamaș, rugam dio, ti igi da, da, guina, aha, den, mașin, muda și iho, is, panașuidze, ca igi, panașuidze, ukrav den, zi, aha, aha, scripka, ti da, amit, da, panașuidze, musicante, mi modie, na, mașin, da, vate. Hoda, ise shemazulad, mere sadarmalavdi am chelos. Ravari da savaliat. Da, bicho da chelos. Aratom gatsa, akhla am chotaqdis in me roitsode sofokhalvashia, chemi zal. Vitsi, kibata. Cheni sofo movikit, hoda. Shvili qavs akhla, kai ge, kai mesame klashia, uge motqis da kargam dgheris. Da gushin bebi amis gamoutsqa da minda ginda tu ara chelozeo. Chavide, vaime me pira, qarabeli ge, qarabeli ge ekhvitsa, me vitsida. Ai, am avut, dar n-ați găubnit. Hoda, am goni, adică n-ați mers pe ruela, celotin de vițe. Dar de pe ruti de a-mi da. Da, am tavre. Și se inclină maxim. Magic bagi unda e cosa, se da nouă tare, mi-a te celos. Ai, ca ai variante, ia că celul unde dai uite. Poloscan, Gaudi, ar trebui să-i tira minte kit hot. Poloscan, ai rugby job, iată, pe burti. Magic zic, ar lua hurții de rot, că hoga, ar lua hurții de rot, ce nu-i sunali, hoga, ar lua neirat nici el ca să-i hot, că hoga, zevi truag, doi, zari, tati, ad zevi de la hoga. Bicio rezoia, ce nu-i zevi ce sutra, mei în sportiți de davati reo, pasi rău ca un da zliu. Da, e, e, ic mua că te ia cu el la. Da, tres, ise tres, beuri goimia, roițote, mac s-a chitnat de gav și repit. Tremandel, pe curs, Europa, și tu curent. Tavis, care te nagete pe combinația. Magiro că te via, ce în sapta ca și în perioada, ce romeli me, șem, șem, care te nagete, da, nahet, nahet, beuri ta mașin, suga da, heta, nahet, erti, ori sa mi gol, ise gadis, ise gadis, vere, tavis, ca ta mașin buni combinația, tavis garși, rogor, zara, zdros. Hoda, că gitare, șem, am asinat, că eu trenă ne-am, șem, gripa de erti, mi-am nevoie, zoi, abicio, ici, da, mi care-mi cause, erti, o, nu, care mi care-mi cause, pe hita mașin, zga, ghis de bi. Și așa mă zic, mă uitcar, te-ai gândit mașul tău, hei, tice, mega, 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 da, poșii garbis, bicio garbis, poșii garbis, bicio garbis, bicio da, a când mi-am carna hobe da, iare, ca ia, iare, da, iare, și ce văd acolo, garbis da, iare, ho, ce ai găsit, mi-a teki, da, ige, ho, ai, ai, am poziție, am nuanțe, zdis, dit pe gurs. Romel, ca să da ce-i în gândă. Asta nu e, nu e smadlova. Italian, chiarul de arăt ce istorie, bistuis, argir ce vei bistuis. Da, da, da. Se vede, da. Italian, ca mi-ar dat cu niște ahlona, gați nu. Vezi, din Madlovat, ca niște ahlona, ca niște stro, ca nu, e, ca ai, am ahalt, zic, gata, se merge, sunt curiv, da, roase, ase tica e si la mazi, da, ase tica e la mazi, simgherem, da, avici, asarvisment, asarvisment, ca niște, da, hoi se heloneba, da, sporti, hoi se tvanec, ce nu, i vei spore vodi, da. Ce romagla i knebit, ce nu ți-am găsit, ce romagla i knebit, ce nu ți-am găsit. Asta e tot, da, sunt atât de mandeli ca dați seama, megobre, rogorț, icit, tpilisi, didit, holi, movita. Amitom, rom mehum rebodit, hol me varketil, șit, hol, varketil, șit, uzahe, varketil, da, bakuria, indan, melodebi, stumreps. Sat hilamuro, sezoni, varketil, șit, gahstil, da, mami, schadevia, ma to nebo. Amitom, da, melodet, paraske, sat se, șeuh, debit, da, getuit, ramohta, varketil, șit, mama, se, hol, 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 ramohta, varketil, șit, mama, se, h